გურჯაანის მუნიციპალიტეტის საბავშვო ბაღებში ახალი კვების მენიუ აქვთ. გაერთიანების ინფორმაციით, პატარებისთვის ყოველდღიურად განსხვავებულ კერძებს ამზადებენ. აღსაზრდელები სეზონურ ბოსტნეულს, ხილსა და თევზეულს მიირთმევენ. მენიუ კალორაჟის მიხედვით არის შედგენილი და მშობლებს ნებისმიერ დროს შეუძლიათ საინფორმაციო დაფის მეშვეობით გაიგონ, როგორ იკვებებიან მათი შვილები. დანერგილი არის ახალი მენიუ 10 დღიანი, რომელიც მზადდება ბავშვებზე მორგებული ჯანმრთელობის მხრივ, თან სასურველი, ესთეტიკურად ძალიან ლამაზი, ვიზუალურადაც ძალიან ლამაზი, ბავშვებს ძალიან მოწონთ. ყოველდღიური მენიუ არის სხვადასხვა გვარი, მორგებული ისევ და ისევ ბავშვების კვებაზე, მათ ხასიათზე გათვალისწინებული. დღევანდელი დღის მენიუ გაგაცნობთ ესეთი გვაქვს. დილით გვაქვს ჩვენ საუზმე, იყო რძეზე დამზადებული ბრინჯის ფაფა, პური კარაქით და ჩაი. შემდეგ გვაქვს 12 საათისთვის წახემსება, წახემსებაზე გქონდა ვაშლის პიროგი. სადილი გვაქვს ძროხის ხორცის გუფთა წვნიანი, გვაქვს ბოსტნეულის დაფა, სადაც შედის ცოცხალი ბოსტნეულის სალათის სახით, მოიაზრება ცოცხალის სტაფილო, ბულგარული წიწაკა და ყვავილოვანი კომბოსტო, რომელსაც ჯერ მოვწალავთ მარილ წყალში მდუღარის და შემდეგ შუშავთ კარაქში. ეს ყველაფერი ერევა ერთად და გარნირად გვაქვს შემწვარი კარტოფილი. კარტოფილიც ძალიან ლამაზად მზადდება. არის მთლიანად შემწვარი, ძალიან სასიამოვნო დასანახი. გვაქვს შემდეგ ხილი, სეზონური ხილი, ფორთოხალი, მანდარინი, ლიმონი. საღამოთ გვაქვს, ანუ გამოდის 4ჯერად იკვება და საღამოთი გვაქვს ხაჭაპური, კომშის კომპოტით. მთელი დღის მენიუ ესეა, გამზადებული სხვადასხვა დღეს, სხვადასხვა პროდუქტით, ყველა პროდუქტი არის ახალი, ხორცი არის ნედლი, გვაქვს თევზი, ფილე ორაგულის, გვაქვს ქათმის ფილე, გვაქვს ნედლი ხორცი, მზადდება სხვადასხვა გვარი სადილი, რასაც ბავშვები მიირთმევენ.